რეიტინგში. სტანდარტული იმერული ხაჭაპურის მომზადება დეკემბერთან შედარებით 2%-ით გაძვირდა. წლიურად გაძრავად 4.6%-ით არის. გაიაფებული, ბოდიშს გიხდით, რაც შარშან იანვარში სავარაუდოდ მაღალი ფასების საბაზრო ეფექტის დამსახურება უნდა იყოს, თუმცა რიგ ინგრედიენტებზე ფასები წლიურ წრილში მაინც გაზრდილია, მათ შორის რძის ნაწარმზე. სექტორის მოლოდინია, რომ ნედლი რძის წარმოების გააქტიურებასთან ერთად შემდგომი თვეებისთვის ფასების კლება იქნება მოსალოდნელი. როგორ შეიცვალა ხაჭაპურის ინდექსი მიმდინარე წლიდან, ელენე ბენიძე უნდა შემოგვერდეს თემის დეტალებით. ელენე, როგორც ჩანს, წინა თვესთან შედარებით ცოტათი გაძვირდა იმერული ხაჭაპური, თუმცა წლიურად გაიაფებულია და სავარაუდოდ იმიტომ, რომ შარშან იანვარში ფასები საკმაოდ მაღალ ნიშნულზე იყო. თუმცა როგორია შემდგომი მოლოდინი, მათ შორის იმ ინგრედიენტების ფასების ცვლილების გათვალისწინებით, რაც საჭიროა ხაჭაპურის მოსამზადებლად და ხაჭაპურის ინდექსის დასადგენად. გისმენთ. ანა, ხაჭაპურის ინდექსი ბოლო პერიოდში ზრდის ტრენდით გამოირჩევა და თვესთან შედარებით კვლავაც მზარდია. იანვარში ხაჭაპურის ინდექსი თვიურ წრილში, კერძოდ დეკემბერთან შედარებით 2%-ით არის გაზრდილი, ხოლო წლიურ წრილში 4.6%-ით შემცირებული. თუკი ქალაქების მიხედვით ჩავშლით, იანვარში ერთი სტანდარტული იმერული ხაჭაპურის მომზადება ბათუმში საშუალოდ 6 ლარისა და 40 თეთრის ფარგლებში მერყეობდა, ხოლო თბილისში 7 ლარისა და 11 თეთრის ფარგლებში საშუალო ღირებულება კი 6 ლარი და 62 თეთრი იყო. აღსანიშნავია, რომ იანვარში ქვეყანაში საშუალო ინფლაციის დონემ 0% შეადგინა, რისი მთავარი მიზეზიც ის ფაქტი იყო, რომ გასული წლის იანვარში ფასების ზრდის დონე რეკორდულად მაღალი იყო და შედეგად 0%-ით დიდწილად მაღალი საბაზო ეფექტის გამოძახილი იყო. თუმცა, როგორც ჩანს, წლიურ წრილში რძის პროდუქტების ნაწილი მაინც იმ მოცემულობით გაზრდა, რომ ჯამში ინდექსმა ზრდა დააფიქსირა. ეს მიუხედავად იმისა, რომ პროდუქციის ნაწილი გაიაფდა კიდეც. თუკი უფრო კონკრეტულად შევხედავთ ფასების დინამიკას, ნახავთ, რომ ყველაზე მკვეთრად 13.6%-ით საფუარი გაძვირდა, მას მოსდევს ტრადიციულად რძე 11.6%-ით, 10.4%-ით იმატა ფასებმა კარაქზე, ხოლო კვერცხი 3.7%-ით გაძვირდა. აღსანიშნავია ისიც, რომ წლიურად ფასი შემცირდა ხაჭაპურისთვის საჭირო ისეთ ინგრედიენტებზე, როგორიცაა მაგალითად ყველი, აქ კლება 9.5%-ია და ასევე ფქვილი, სადაც კლება 5.1%-ია. ისეთის ანალიტიკოსების შეფასებით, თვიურ წრილში ფქვილზე ფასების კლება კვლავ მოსალოდნელია. რძის მწარმოებელთა ასოციაციაში კი საუბრობენ იმ გამოწვევებზე, რაც დღეს სექტორში დგას. მათი შეფასებით, მიღმა ფასების მნიშვნელოვანია არალეგალური საწარმოების კონტროლი და სახელმწიფოს ჩართულობა იმისათვის, რომ პროდუქციის ხარისხი სტანდარტებს შეესაბამებოდეს, რაც სექტორის განვითარებასაც შეუწყობს ხელს. დღესდღეობით ფქვილის ფასი არის 47 ლარის ფარგლებში ერთი ტომარა ფქვილი, რაც არის საკმაოდ დაბალი, ანუ 52 ლარზე 5 ლარით ნაკლებად იყიდება დღეს ფქვილი საქართველოში. რაც შეეხება ხორბლის მოსავალს, ხორბლის მოსავალი ძირითადად ძველი მოსავალი და ახალი მოსავალი თვითონ კომბინატების მიერ ჩაბარებულია. ეხლა უკვე არის მოლოდინი გაზაფხულიდან ახალი მოსავლის მიმართულების და შესაბამისად, ნუ ჩვენ ვემზადებით წისქვილები, რომ ახალი მოსავალი მივიღოთ ფერმერებისაგან. ყველი არის ძალიან მნიშვნელოვანი პროდუქტი, ყოველდღიური მოხმარების პროდუქტია და აი სულიერი კულტურის და პატრიარქალური კულტურის ძეგლია, შეიძლება ითქვას ყველის ქართველის, იმიტომ რომ მის გარეშე წარმოუდგენელია ქართული თქვათ გასტრონომიული კულტურის წარმოდგენა, თქვათ ხაჭაპური თუ არ იქნება, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ ეს მიმართულება ძალიან გასავითარებელია და ძალიან დიდი შემოსავლები შეიძლება სახელმწიფო მიიღოს ყოველივე ამ ბიზნესებისგან, განსხვავებით დღევანდელი სიტუაციისგან, რომელიც თქვა ყველი წარმოების 70% თუ გაუკონტროლებელია, შესაბამისად სახელმწიფო იმ თქვა სავაჭრო ბრუნვის 70% გადასახადების სახით ვერ იღებს. როგორც უკვე ნახეთ, ზემოთ აღნიშნული პროდუქტებიდან მზარდი ფასით ტრადიციულად ზრდის პროდუქტები გამოირჩევა. ისეთში ამბობენ, რომ წლის ამ პერიოდში ფასები ტრადიციულად იზრდება, რადგან ადგილობრივი რძის წარმოება მცირდება, რის გამოც რძის ფხვნილის, რძის ნაღებისა და სხვა რძის პროდუქტების იმპორტი იზრდება. ხოლო რაც შეეხება ყველის ფას, მათი შეფასებით გასულ წელთან შედარებით ყველის ფასების ვარდნას იმით ხსნიან, რომ წინა პერიოდში ყველის ფასები მკვეთრად იყო გაზრდილი. კიდევ ერთი განმაპირობებელი ფაქტორი შეიძლება რძის წარმოების
ზრდაც იყოს, რასაც ოფიციალური სტატისტიკას ადასტურებს. მათ შორის მაგალითისთვის 2023 წლის პირველი სამი კვარტლის განმავლობაში რძის წარმოება 3%-ით გაიზარდა 2022 წლის იმავე პერიოდთან შედარებით. ეს თბილისის ზრდა ერთ-ერთი ტენდენცია მოდის აგვისტოს ფრიდან, სეზონური ცვლილება არის ეს, რადგანაც ამ პერიოდში რძის წარმოება მცირდება, შესაბამისად ადგილობრივად რძის წარმოება მცირდება, შესაბამისად რძის ფასები იზრდება, ძირითადად გადავდივართ იმპორტირებულ პროდუქციაზე, ასევე ყველის ფასიც იზრდება და ეს ძირითადი ინგრედიენტებია ხაჭაპური ინდექსი. წლიურად შეგვიმცირდა, როგორც აღნიშნე უკვე ხაჭაპური ინდექსის ღირებულება და ეს შემცირება ძირითადად გამოწვეულია ყველის ფასის შემცირებით, რომელიც დაახლოებით 10%-ამდე შემცირდა და ფქვილის ფასის შემცირებით, რომელიც 5%-ით შემცირდა. როგორც წესი, აისეთეს ყოველთვიური ხაჭაპურის ინდექსი ითვლის ინფლაციის მოთხოვნადი ქართული კერძისთვის. აქედან გამომდინარე, ინდექსში სწორედ იმ პროდუქტების ფასების ცვლილება ასახული, რომელიც ხაჭაპურის მოსამზადებლად გვესაჭიროება. გარდა პროდუქციის ჩამონათვალისა, საბოლოო პროდუქტის ფასზე მნიშვნელოვან გავლენას ბუნებრივი აირი ახდენს, რომელიც 1 იანვრიდან, როგორც უკვე ცნობილია, თბილისში არსებული საწარმოებისთვის 4-5 თეთრით გაძვირდა. ამასთან ფასის კომპონენტში ენერგომატარებლების დანახარჯებით შედის. დიდი მადლობა ელენებაინძემ გაგვაცნო, რამდენად გაძვირდა სტანდარტული იმერული ხაჭაპურის მომზადება, ხაჭაპურის ინდექსის თანახმად და როგორია მოლოდინები ფასებთან მიმართებაში.